გამარჯობა, როგორ ხართ, ჩემო კარგებო? მე მოვედი თქვენთან, გუშინ მინდოდა მოსვლა, მაგრამ ვერ მოვედი. სამგერდ მოვედი დღეს და მინდა გადავიღო ჩიფსების და ვაგემოვნების ჩელენჯი. ხო, რაღაც ეგეთი. ვნახოთ, რომელი. იმდენია რა შეჭამს. რა ბევრია. ხუთი ცალი დევს მაგის ზედაც. ბაბუ. ფრიქსი. მოდი არაშის. მაწვნის და ნივრის სოუსი გავსი. სოუსით უკვე დავაგემოვნე და ნორმ ეს გავიგეთ რაც არის. ბარბეკიუ. შემდეგი. ლუქსის ყველის ჩიფსი. სოფსიმონი. რაოდენობა კარგია. ჯერისა. ყველაზე მეტად მიყვარს ყველის ჩიფსი. და ეხლა ლიმონი. ვისკი ყვართ ბეკონის ჩიფსი. ჩიფსი.
როგორი თემა იცით? ლუქსი და ლეისი კლასიკა არა. Liani. Ortoshi ertkhel. Kekhlebit khodme. Tkven khart moqvaruli snekebis. Chipsis MUKBANG. ASMR. I think I'm thinking about ASMR. Ამის ამერიკიდან ყოლის ბურთულები. აი ეს არის კლასიკა და გემო. ეს რავი. გამიტოთ ესეთი ბანძი რო. თეთრი ვარ და გავაცხადე. ლოთი ვარ.
ოთომ გაიგცოთ. ასე რომ 20 წამოგვაგებს. არდი. Ეს რაღაც 9 მუნა მოკბენგი გვაქვს. შემდეგი რა გვაქვს? ბრუსკეტის ჩიფსი არაჟნით და წვანე ხახვი. Я вот иду. Как вкусно. Первый ароматика вот. Арча. Отвора сахит чёрс. Ай, сори, чего было? Ай. Ეს მაგარი ბანძი რაღაცაა.
გოჩა. აი ამ სნეკებიდან რომელი მომეწონა ის ყველაზე მეტად? ლეისი, იმიტომ რომ კლასიკა და თავის გემოს არ ღალატობს. ლუქსი, იმიტომ რომ კლასიკა და ესეც თავის გემოს არ ღალატობს. ბავშვობაში რა გემოც ქონდათ? იგივე გემოთი მოძრაობენ ახლაც. დორიტოსი ისე რა, რაღაც არ გამისწორდა დღეს, თორე ისე მიყვარს გემრიელია. დღეს არ მომეწონა. რა შეიძლება ფრიქს? კარგია. აა, კარგია რა, უფრო ნორმ. არც კარგია, არც ცუდია. მეორე არომატოს არომატიზატორები აქვს. შერო ისინი არ გეჭმევა. ოთომაც წაგვი მუკბანგა. ხო, თო. გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ ჩემი ვიდეო, ახლა დაგეჯდობებით, დროებით, პაკა-პაკა. გამართა. Ну, там, где хамоцы, чего-нибудь секрета.